45 ქვეყნის 1000-მდე წარმომადგენელი უკვე მესამე დღეა, რაც ბაკურიანი ზამთრის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს მასპინძლობს. დღეს ასპარეზობაში გოგოები ჩაერთნენ. საქართველოს სახელით გიგანტურ სლალომში ძალები ანასტასია მირიანაშვილმა და ნელი უსტამენკომ მოსინჯეს. მათ 47 და 50 ადგილები დაიკავეს. გიგანტურ სლალომში გამარჯვება შვეიცარიელმა სპორტსმენმა ლარა ბიანკიმ მოიპოვა. მეორე და მესამე ადგილზე კი იტალიელი და ნორვეგიელი სპორტსმენები გავიდნენ. ეს ჩემი პირველი საერთაშორისო შეჯიბრი იყო და რადგან საქართველოში ჩატარდა, ვფიქრობ, რომ ამან ძალიან დაბაწყლარა და უფრო ისე კარგად ჩამოვედი და უფრო თავდაჯერებულად, მაგრამ რა თქმა უნდა, მინდა რომ შემდეგ შეჯიბრებებში უფრო გავაუმჯობესო და ამ გამოცდილებას კარგად გამოვიყენო. პირველ წაზე ცოტათი უნერვიულობდი. გამოცდილება არ მქონდა ეს პირველად ტარდება ასეთი მასშტაბური შეჯიბრი საქართველოში და პირველად ვიღებ მონაწილეობას. მეორე წაზე უფრო მომეშვა. გულშემატკივარი არიც დამეხმარა ამისთვის, გვამხნევებდა ძალიან. პირველ წაზე ორივე გოგო სტარტზე ძალიან ნერვიულობდა და ეს ნორმალურიც არის, იმიტომ რომ პირველად მიიღეს მონაწილეობა საერთაშორისო ტურნირზე და მით უმეტეს ოლიმპიურ ფესტივალზე. წინ გვაქვს კიდე სლალომის შეჯიბრება, სპეციალური სლალომის და მგონია რომ ეს ნერვიულობა ამ შეჯიბრზე ალბათ გადალახეს და შემდეგ შეჯიბრზე უფრო თამამად გამოვლენ. რიგით მე-17 ზამთრის ახალგაზრდულ ფესტივალს მასპინძლობს ბათუმიც. დღევანდელი ასპარეზობა შორტ ტრეკის დისციპლინას დაეთმო. 500 მეტრიან ინდივიდუალურ და გუნდურ გარბენში 21 ქვეყნის 60 სპორტსმენი მონაწილეობდა. ვაჟთა შორის კატეგორიაში პირველი ადგილი იტალიელმა სპორტსმენმა მოიპოვა. გოგონათა შორის კი პირველ ადგილზე 15 წლის ფრანგი მონაწილე გავიდა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ფართომასშტაბიანი ღონისძიება, სადაც ოდესმე მიასპარეზია. ძალიან კარგი ატმოსფეროა, კარგი ინფრასტრუქტურა და მოედანია. განსაკუთრებით მომწონს აქაურობა, რადგან ჩემს მეგობრებთან ერთად მომიწია ასპარეზობა. ამ ჩემპიონატში საფრანგეთის სახელით ორ სპორტსმენს უნდა გვიასპარეზა, მაგრამ ჩემს თანაგუნდელს ტრავმა შეემთხვა და შეჯიბრს გამოეთიშა. ამიტომ ეს ჩემპიონატი ჩემთვის უფრო მეტად საპასუხისმგებლო იყო. ახლა დიდი ემოციის ქვეშ ვარ, რადგან პირველ ადგილზე გავედი და ძალიან კმაყოფილი ვარ. ვამაყობ ჩემი თავით, ეს ჩემპიონატი ჩემს სპორტულ კარიერაში პირველი მსხვილმასშტაბიანია. ძალიან საინტერესოდ განვითარდა მოვლენები. გუშინდელ დღესთან შედარებით უფრო მეტი დისკვალიფიკაცია გამოვარდნა და მსგავსი უფრო აქტიურად მიმდინარეობდა შეჯიბრი. ხვალიდან დაიწყება ფიგურული ციგურაობის შეჯიბრება, სადაც 50 მოციგურავე იასპარეზებს 32 სხვადასხვა ქვეყნიდან. მათ შორის საქართველოს ნაკრების წარმომადგენელი. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ბრძანების საფუძველზე ევროპის ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისადმი მიძღვნილი ეროვნული საფოსტო მარკები გამოიცა, რომელიც უკვე მიმოქცევაშია. 4-მარკიანი ფურცელი საქართველოს ფოსტის მიერ დაიბეჭდა. შეძენა კი სწორედ საქართველოს ფოსტის ფილიალებშია შესაძლებელი. საფოსტო მარკის ბაკურიანი 2025-ის დიზაინის ავტორი ბადრი ქობლიანიძეა. თითოეული საფოსტო მარკის ნომინალი 1 ლარია, ტირაჟი კი 20,000 ცალი. საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტთან თანამშრომლობით ჩვენი სამინისტროს მიერ დამტკიცდა საფოსტო მარკის ბაკურიანი 2025-ის დიზაინი, რომლის საფუძველზე საქართველოს ფოსტამ 4-მარკიანი ფურცელი დაბეჭდა. საქართველოში ასეთი მაღალი რანგის შეჯიბრის ჩატარება საქართველოს როგორც ზამთრის კურორტების და სპორტული ტურიზმის პოპულარული მიმართულების კიდევ ერთი დიდი აღიარებაა. ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალისადმი მიძღვნილი საფოსტო მარკები ხელს შეუწყობს საქართველოს როგორც მაღალი დონის ზამთრის სპორტული აქტივობების მიმართულებების პოზიციონირებას საერთაშორისო ასპარეზზე. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ფოსტას, ეკონომიკის სამინისტროს, იცით რომ ასევე ეროვნულმა ბანკმა მოჭრა მონეტა სპეციალურად ბაკურიანი 2025-ისთვის და ასევე გამოვიდა საფოსტო მარკა, სადაც 8 სახეობაა წარმოდგენილი და ძალიან ლამაზი არის და მე დარწმუნებული ვარ, ესაც განსაკუთრებულ ადგილს დაიჭერს კოლექციონერთა შორის და გამოიყენებს ჩვენი მოსახლეობა. თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი და კარგად ორგანიზებული ასე აფასებს ზამთრის ახალგაზრდულ ოლიმპიადაზე საქართველოს მასპინძლობას ევროპის ოლიმპიური კომიტეტების პრეზიდენტი. Ფიქრობ მოლოდინს გადააჭარბა იმან, რასაც ჩვენ აქ მოველოდით. ჩამოსვლის წამიდან თბილისში ჩვენ დავინახეთ დროშები ქუჩებში, რამაც თავი კიდევ უფრო ამაყად გვაგრძნობინა. რაც შეეხება ბაკურიანს და ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალისადმი მიძღვნილ ეროვნულ საფოსტო მარკებს, ეს გვიჩვენებს თუ რამდენად დიდი ყურადღება დაეთმო ხელისუფლების მხრიდან ფესტივალის წარმატებით განხორციელებას. ჩვენ ამ წარმატებას ყოველდღე ვგრძნობთ, როდესაც ჩვენ მივდივართ კონკურსის ადგილებზე. ყველაფერი თანამედროვე
სტანდარტების შესაბამისია. ზამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი საქართველოს სამ ქალაქში ბაკურიანში, თბილისსა და ბათუმში მიმდინარეობს. უკვე ხვალ შეჯიბრება ფიგურულ სრიალში დაიწყება, სადაც საქართველოს სახელით ინგა გურგენიძე იასპარეზებს.